გამარჯობა, ეთერშია გადაცემა თქვენი პარლამენტის სტუდიაში მუშაობ ანა კანაბლევა. მაუწყებლობის შესახებ კანონში შესაძლოა ცვლილებები შევიდეს. პროექტის ინიციატორების განმარტებით კანონპროექტის მიღების მთავარი მიზანი მედიის პოლიტიკური გავლენისგან გათავისუფლება და მედია საშუალებების დაფინანსების გამჭვირვალობაა. ცვლილებები საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს დაკომპლექტების წესს ეხება. კანონპროექტის თანახმად საბჭოს კანდიდატებს საქართველოს პრეზიდენტი აღარ წარადგენს. მათ პარლამენტის თავმჯდომარის მიერ შექმნილი სპეციალური კომისია შეარჩევს. ამ და სხვა დეტალებზე ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ. წარმოგიდგეთ, ტყიბულის მაჟორიტარ დეპუტატს, ფრაქცია ქართული ოცნების წევრს, ქალბატონ ელისო ჩაფიძეს. ქალბატონ ელისო, მოგესალმებით. მოგესალმებით ანა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. Და ხონის მაჟორიტარ დეპუტატს, ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მაჟორიტარების წარმომადგენელს, ბატონ დავით ჭავჭანიძეს. ბატონო დავით, მოგესალმებით. მოგესალმებით. ტელემაყურებელ შევახსენებ, რომ 25 წამი არის ის დრო, რომელიც ეძლევა დეპუტატებს შესავალი სიტყვისთვის, კითხვებზე პასუხებისთვის და შეჯამებისთვის. გადაცემის ფორმატის მიხედვით კითხვები თავად დეპუტატების მიერ არის შედგენილი. ქალბატონ ელისო, ბატონ დავით, სანამ კითხვებზე გადავალთ, გთხოვთ პოზიციით დავიწყოთ, გისმენთ. დიახ ანა და პატივცემულო მაყურებლებო, ამ კანონპროექტის შექმნის იდეა გაჩნდა ჯერ კიდევ 3 წლის წინათ. Და გაჩნდა იმის გამო, რომ დღევანდელი საზოგადოებრივი მაუწყებელი სამწუხაროდ ვერ პასუხობს იმ მოთხოვნებს და საზოგადოების ინტერესებს, რასაც ის უნდა ანხორციელებდეს. საყოველთაოდ არის ცნობილი, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი ფინანსდება საქართველოს ბიუჯეტიდან, ამიტომ მის ხალხს უნდა ემსახურებოდეს. თქვენ რა მოიწვია, ქალბატონ ელისო, დიდი მადლობა. ბატონ დავით, გისმენთ. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით. Მე მინდა აღნიშნო, რომ ეს კანონპროექტი მაუწყებლობის შესახებ მხოლოდ და მხოლოდ ითვალისწინებს გარემოებას. Ანუ ხელისუფლება კიდევ ერთხელ ცდილობს მაქსიმალურად დააწესოს კონტროლი საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაკავშირებით, რამე თუ ის არჩეული სამოთხოვო საბჭო, რომელიც დღესდღეობით არის სამოთხოვო საბჭოში, ის არის გარკვეული ვადით, ამიტომ დავაცადოთ ამ საბჭოს, როდესაც დაასრულოს თავის მოღვაწეობა, შემდეგ ყოფილიყო გადარჩევა ამ საბჭოს. დიდი მადლობა, ახლა კითხვების დროა. ქალბატონო ელისო, პირველი კითხვა, რატომ დადგა საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს უფლება მოსილების ვადაზე ადრე შეწყვეტის საკითხი? სამწუხაროდ სამეურვეო საბჭო ვერ აღმოჩნდა სათანადო დონეზე იმისათვის, რომ თავიდან აეცილებინა ის კრიზისები, რომელიც წარმოიქმნა საზოგადოებრივ მაუწყებელზე. აქედან გამომდინარე, მე ვთვლი, რომ ეს სამეურვეო საბჭო ნამდვილად უნდა დაასრულოს ამ სამეურვეო საბჭომ თავისი საქმიანობა, და რაც მალე მით უკეთესი. ბატონო დავით, თუ შეიძლება დაგვისახელეთ რომელიმე ქვეყნის მაგალითი, სადაც საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრების შემადგენლობას პრეზიდენტი ერთპიროვნულად წყვეტს? Მე შეიძლება თავი შევიკავე, იმიტომ რომ ასეთი ქვეყნები რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ მე მინდა ხაზგასმით თქვა, რომ თუ კი ბატონო, თუ არის ცვლილება შესატანი, რა თქმა უნდა უნდა მოხდეს ცვლილების შეტანა, მაგრამ იმ შემთხვევაში, როდესაც არსებულ სამოთხოვო საბჭოს იმის გამო, რომ თავის დროზე პრეზიდენტის მიერ იყო წარდგენილი, ამიტომ ცვლით, ეს არ მიმაჩნია სწორად, ამიტომ თუ ის გარკვეული ვადით არჩეული, ამიტომ დაველოდოთ იმ ვადის გასვლა და ამის შემდეგ შევიტანოთ ცვლილებები. ქალბატონო ელისო, როგორც იცით, მსოფლიოში ყველაზე ავტორიტეტულმა ორგანიზაციებმა საზოგადოებრივი მაუწყებელი საქართველოში ყველაზე დაბალანსებულ და მიუკერძოებელ მედია ორგანიზაციად აღიარა. ამ ფონზე რა არის ამ ტელევიზიაზე თქვენი მუდმივი თავდასხმების მიზეზი? ქალბატონო ანა, მე ტელევიზიაზე თავდასხმებს არ ვანხორციელებ და უფრო მეტიც, მე ძალიან დიდი გულშემატკივარი ვარ იმ ადამიანებისა, რომლებიც საზოგადოებრივ მაუწყებელზე მუშაობენ. ასევე მოგახსენებთ, რომ ჩვენი ცვლილებების პაკეტი უაღრესად დადებითად შეაფასა ეუთომ. რაც შეეხება საერთაშორისო ორგანიზაციებს, ისინი ამბობენ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი იყო შედარებით დაბალანსებული, მაგრამ რა ვუყოთ იმას, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის 500-ზე მეტი თანამშრომელმა უნდობლობა გამოუცხადა საბჭოს. ბატონ დავით, რატომ ხართ ტელევიზიების ფინანსური გამჭვირვალობის წინააღმდეგი? ჩვენ არასდროს არ ვართ ფინანსური წინააღმდეგი ფინანსური გამჭვირვალობის, პირიქით მაქსიმალურად ვცდილობდით ჩვენი ხელისუფლების დროს ყველაფერი ყოფილიყო გამჭვირვალედ, და განსაკუთრებით სხვათა შორის საზოგადოებრივ მაუწყებელზე მინდა ვთქვა, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელი იყო ერთ-ერთი ტელევიზია, რომელიც ყველა საერთაშორისო ორგანიზაციის დასკვნებით და ასე ვთქვა დასკვნით იყო დაბალანსებული და გათანასწორებული ტელევიზია წინა საარჩევნო პერიოდში განსაკუთრებით. ქალბატონო ელისო, პრემიერ-მინისტრმა ორჯერ საჯარო
საჯაროდ გამოთქვა სურვილი, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი მისი მეუღლის მფლობელობაში არსებულ მეცხრე არხს შეერწყას. სხვა ლიდერებმაც აღნიშნეს, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის სარედაქციო პოლიტიკა არ მოსწონთ. აცნობიერებთ თუ არა იმ ზიანს, რომელსაც ეს ინიციატივა საქართველოს საერთაშორისო რეპუტაციას მოუტანს. Მე ვფიქრობ, რომ საერთაშორისო საზოგადოების გამოხმაურება აღნიშნულ კანონპროექტთან დაკავშირებით იქნება ძალიან დადებითი, იმიტომ რომ ჩვენ ხელთ გვაქვს ეუთოს 12 გვერდიანი დასკვნა, სადაც ცალსახად პოზიტიურად არის შეფასებული რამდენიმე ასპექტი. პირველ რიგში ეს გახლავთ მასტკერისა და მასტოფერის შემოღება არამხოლოდ წინა საარჩევნო პერიოდში, და ვფიქრობ, რომ უბრალოდ სიცრუეა ნაციონალური მოძრაობის განცხადება იმის თაობაზე, რომ ეს ხელშეუშლის ასოცირების ხელშეკრულებას. დიდი მადლობა თქვენ რა მოიწვრა. ბატონ დავით, თქვენი ოპონენტის ბოლო კითხვა. რატომ ეწინააღმდეგება ნაციონალური მოძრაობა მასტკერის პრინციპს, მოსახლეობამ ინფორმაცია ყველა არხის საშუალებით არამხოლოდ წინა საარჩევნოთ მიიღო და საქართველოს ყველა მოქალაქეს ინფორმაციაზე თანაბარი ხელმისაწვდომობა მომის უფლება ჰქონდეს. ყველა მოქალაქეს ჩვენ ვიგვაჩნია, რომ ყველა მოქალაქეს თავისი ინფორმაცია ყველა მხრიდან უნდა იყოს მიცოდებული, მაგრამ მე მინდა კიდევ ერთხელ ვთქვა, ეს არის ყველაფერი ასე ვთქვათ შეცვლული სიტუაცია იმის გამო, რომ რაღაცნაირად მოხდეს ამ კანონპროექტის გატანა და ცვლილება სამეთვალყურო საბჭოში საზოგადოებრივ არხში. დანარჩენი ყველაფერი არის შეცვლული, ვითომ ოპოზიცია ამას ეწინააღმდეგება, არ უნდა ამ საზოგადოებრივ არხის სამეთვალყურო საბჭოში შეცვლა და ასე შემდეგ. დიდი მადლობა და ბოლოს გთხოვთ შეაჯამოთ ეს თემა, ქალბატონო ელისო, გისმენთ. ვფიქრობ, რომ ჩვენ უახლოეს მომავალში გვეყოლება ძალიან ღირსეული საზოგადოებრივი მაუწყებელი. სამწუხაროა, რომ დღეს ამ არხზე არის წარმოქმნილი გარკვეული კრიზისი, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ კრიზისების მოგვარება არის შესაძლებელი კანონმდებლობით. მე ძალიან მწუხარ, თუ კი რამდენიმე ადამიანს ამ ცვლილებების შედეგად მოუწევს სამსახურის დაკარგვა, მაგრამ ეს სახელმწიფოს ხარჯზე მათთვის ფინანსური რესურსების გადაცემა არ შეიძლება იქცეს რეფორმის ხელისშემშლელ პირობად. დიდი მადლობა, ქალბატონო ელისო, ბატონო დავით, გისმენთ. მე კიდევ ერთხელ განმეორდები და ვიტყვი, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი თავის დროზე წინა საარჩევნო პერიოდში და შემდეგ ყოველთვის იყო ობიექტური, ყველა ასე ვთქვათ დასკვნა იძლევა იმ საფუძველზე, რომ არასდროს არ ყოფილა ეს ტელევიზია ამ ბოლო პერიოდებში მიკონძებული. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს კანონპროექტი მხოლოდ და მხოლოდ ემსახურება იმას, რომ დღევანდელმა ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ მკაცრად გააკონტროლოს არსებული საზოგადოებრივი არხი. დიდი მადლობა, ქალბატონო ელისო, ბატონო დავით, იმისთვის, რომ იყავით დღეს ჩვენ გადაცემის სტუმრები. ასეთი იყო თქვენი პარლამენტი დღეს. მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.